დიქტატურა ისევ ჭამს დღევანდელ მსოფლიოს, ისევ უხეშად ირღვევა ადამიანის უფლებები, ტირანები ისევ წირავენ ხალხს საკუთარი ბოროტი ჩანაფიქრებისთვის. Propaganda საუკეთესოდ მუშაობს უმრავლესობაზე. Ადამიანებს ეშინიათ იყვნენ მეამბოხეები და დაუპირისპირდნენ უსამართლობას. ისინი მიყვებიან დინებას და ეს პასიურობა იწვევს ომებს, ტრაგედიებს, სულიერ დეგრადაციას. ადამიანებს არ სურთ მიიღონ სხვა, ვინც ამბობს გადაწყვეტს. ვერ ბედავენ თავის უფლების იდეის გვერდით დგომას. მათ ეშინიათ იპოვონ სამართალი, არ აქვთ იმედი რომ გაიმარჯვებენ. მხოლოდ უმცირესობა იბრძვის ჰუმანიზმის იდეისთვის და ეს კრიტიკულად მოაზროვნე ადამიანებიც ტირანიის წინააღმდეგ ხშირად მარცხდებიან. სრულფასოვან ადამიანად ყოფნას კი მხოლოდ სამართლიანობისა და თავისუფლებისთვის ბრძოლაში შევძლებთ. Боящимися умирать и осознавать то, что они всего лишь космическая пыль, и что нет души, которая улетит куда-то после окончания пути. Есть только разум, результат работы человеческого организма, который после прекращения функционирования просто умирает. И мы исчезаем навсегда, оставив после себя только наши дела. Человек не хочет признавать правду. Это нормально. Не все на это способны.